ყველაზე მეტად თუ ამ ინსტალაციაშია თავმოყრილი მთელი იდეა ამ გამოფენისა, რომელიც ძალიან შექმნილია იმ ნივთებით, რომლებიც აქ დამხვდა თბილისში დაბრუნების შემდეგ, ესე ძველი წრები, ბიბიაჩების ვერ მოხარგული ბაზიშები და ასე შემდეგ, და ეს სპეციალურ ავტოპორტრეტიც, რომელიც იქა შესრულებული შესრულებულია ჩემძელზე წარზე და ვიდეოც, რომელიც პროექციას გადის მაგაზე, ეს არის ვიდეოები, რომელიც გადაღებული ასახავს ჩემ ბუენოს-აირესულ ყოფას, ნიუ-იორკის ყოფას და თბილისს და მგზავრობებს. ხმაც სწორედ ამ აქ საუნდის ამ ვიდეოშიც მანდედა. იდეა პერფორმანსის ას იმ შეგრძნების შექმნა, რაც აი სახლში დაბრუნების იდეა. და ურბანულ სერიებს რაც შეეხება, ისინი აქ მაინტერესებს. ამ სამი ქალაქის როგორ ეჯაჭვება ისინი ერთმანეთს შემცნობ ქვეცნობიერში, რა გავლენა აქვს თოლ ქალაქს შემზე და ზე მაინტერესებს ურბანული იდენტობა, რა არის ის, რაც ქმნის თითეული ქალაქის ინდივიდუალურობას და ამავე დროს რითიებს გავშვებიან ერთმანეთს. და ზეწლებს რაც შეეხება, ზეწლებში ყველაზე მეტად მაინტერ პირადულის გამოაშკარება, დღეს ამ განვითარებულ სოციალურ ქსელოების დროს, როდესაც ჩვენი პირადი ცხოვრება და ყველაფერი პირადული ამდენადაა გამოაშკარავებული, რამდენად ფენომენი, ეს ფენომენი მაინტერესებს, რაც შესაძლოა ცნება საზოგადო და საკუთარი და პირადული. რამდენად შეგვიძლია გამოვაშკარავოთ იმდენად ჩვენი პირადული და ინტიმური რაღაც, რაც ჩვენი ცალი ზეწრებია. მაინტერესებს ის ნივთები და საგნები, რომლებიც უშუალო შეხებაშია ჩვენ ადამიანის ხოლთან და ყოველდღიურ ყოფაში და რომელიც უშუალოდ ყველაზე აი ინტიმური მეხსიერების მატარებელია, როგორც არის საცლები, ზეწრები, ბალიშები, სკამები და როგორი იქნება ეს ყველა ეს ნამუშევარი შესრულებულია თბილისში სპეციალურად ამ გამოფენისთვის. პირველად გაჩნდა ჩვენ ამჟამად თბილისის სერი, რამდენიმე თბილისის იმიჯი გაჩნდა და აქ დახვდა. და ჩემი შემდეგი პროექტის იდეა რაღაცა უშუალო თბილისის იდენტობას მიუძღვნა, ერთი დიდი პროექტი. ანუ ეს ძველი და ახალი თბილისის თანაცხოვრება და იდენტობა ეკვერდება შეხო. დავიწყე უკვე ფაქტურად ამაზე მუშაობა, რაღაც მასალას წავიღებ ნიუ-იორკში, გასაგავრცელებ მუშაობას, მაგრამ იდეა რომ გამოფენა აქავატებ.